მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ტარო აურის ფერებში. ასეთ თემაზე მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ, როგორ ხედავს ტარო მის დამოკიდებულებას თქვენს მიმართ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს სიტუაცია, ეს ინფორმაცია, ვის ცხოვრებასაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. ვნახოთ. ესე იგი, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ, საუბარია თქვენს საწყვარულო პარტნიორზე. ჩვენი პირამიდაც დავაყენოთ, აი ეს. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით ექსპოზიციად. ოი, როგორ ჩქარობს კარტი. ტარო გაიშლება ექსპოზიციად. პირველი, რას ფიქრობს თქვენზე? მეორე, მისი გრძნობა თქვენს მიმართ. მესამე, რას გაჩვენებთ ეს ურთიერთობა? მეოთხე, რა მიზნებია დამალული, რა გელოდებათ? მეხუთე, როგორ გამოავლენთ თავს უახლოვეს პერიოდში? და მეექვსე, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. აი ესე. მეექვსე. დავიწყოთ. რას ფიქრობს თქვენზე? საინტერესოა ხო, რას ფიქრობს თქვენზე? თქვენზე ფიქრობს, ნახეთ რა ხდება აქ. თქვენზე ფიქრობს, რომ არ გიყვართ. თქვენზე ფიქრობს, რომ არ გინდათ. ეს ადამიანი ახლა ესე ჩანს სევდაში. ეჭვიებარება თქვენს გრძნობებში. არ არის დარწმუნებული თქვენში. მეორე, მისი გრძნობა თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ ერთი, მისი გრძნობა თქვენს მიმართ. თქვენ მისთვის ხართ შეუდარებელი, როგორც იმპერატორი ქალი. აი ისე. შეუდარებელი, სადაც არ უნდა წავიდეს, ამოვიდეს, თქვენს გარდა ვერავის ვერ ხედავს, ვერავის ვერ ამჩნევს, მარტო თქვენ, მარტო თქვენი ნატრებით, მარტო თქვენ უნდიხართ. მესამე, რას გაჩვენებთ საერთოდ ეს ურთიერთობა? რისთვის არის ეს ურთიერთობა? რას გაჩვენებთ? აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, თითქოს ეს ურთიერთობა გიშლით ხელს, რომ წინ წახვიდეთ, რომ განვითარდეთ. ერთგვარი ბარიერია ეს ურთიერთობა თქვენთვის. არადა პერსპექტივა გაქვთ, რაღაცა პერსპექტივა გაქვთ. მაგრამ ვინაიდან, რადგანაც თქვენ ამ ურთიერთობაში ხართ, ნაბიჯს ვერ დგამთ, რაღაცა გიშლით ხელს. უფრო წარსული, უფრო არსებული სიტუაცია გიშლით ხელს. აი აქ ჩანს ადამიანი, რომელიც ნაბიჯს ვერ დგას უბრალოდ. ეღობება, ბარიერია, ბარიერი, არადა წინთელი გეგმები აქვს, მიზნები აქვს, ჩანაფიქრები აქვს. ძალიან სერიოზული თანაც. მეოთხე, რა მიზნებია დამალული აი ამ ურთიერთობაში? რა მიზნებია დამალული? ცოტა არ იყოს სევდიანი ხართ, ნოსტალგიური ადამიანი ხართ. აქ ჩანს შეყვარებული ადამიანი, მაგრამ რა არის იცით, თქვენ თვითონ რა გინდათ ამ ურთიერთობიდან? ცოტა არ იყოს ვერ გარკვეულ ხართ. არ ხართ ჩამოყალიბებული თქვენ, აი რა გინდათ ამ ურთიერთობიდან? პიროვნებას უყვარხართ, ნერვიულობს თქვენს გამო, ვერ მოიგო თქვენი გული, ვერა და ვერ მოიგო თქვენი გული. რატომ, რა ხდება? რა გსურთ? რა არის ის, რაც უფრო მეტი გინდათ? რას მოითხოვთ ამ პიროვნებისგან? უთხარით აბა შეეკითხეთ საკუთარ თავს, რა არის ის, რაც არ გასვენებთ თქვენ ამ ურთიერთობაში. მეხუთე, როგორ გამოავლენს თავს უახლოეს პერიოდში კონკრეტული პიროვნება? ვნახოთ. როგორ გამოავლენს კონკრეტული პიროვნება უახლოეს პერიოდში? გადმოდგამ ძალიან სერიოზულ ნაბიჯებს, ძალიან სერიოზული წინადადებით. შეიძლება ეს იყოს წინადადება, რომ თქვენ ხელი გთხოვოთ, რომ თქვენზე დაუჯახდეს,
შეიძლება ესეც იყოს. Magram ragatsai iseti zalyan kargi, zalyan pozitivuri, zalyan bedinieri, zalyan sakutar tavshi dartsmunebuli adamiani, rom is razats aketebs itsis amashia dartsmunebuli. Me vpikrop rom es aris nabijebi, zalyan seriozuli, urtiertobis gaseriozulebis. Nahot meekse, tkveni ertat qopnis perspektiva, nahot. Tkveni ertat qopnis perspektiva. Tkven chanhart ak rogorc magi. Magi uri adamiani, ძალიან ისეთი მიმზიდველი, შარმიანი, ქარიზმატული პიროვნება. Აი ნახეთ. Შეხედეთ. Აი ასე ჩანხართ. Თქვენ ძალიან იზიდავთ ამ ადამიანს. Მე არ ვიცი ხა თქვენ ექსპერიმენტს ატარებთ ამ პიროვნების გრძნობებზე თუ რა არის. Შეიძლება მაგიასაც მიმართავთ. Მაგრამ ადამიანის ფიქრები თავისთავად უკვე მაგიაა. Თქვენ რომ გეფიქრებათ ამ პიროვნებაზე, ეს უკვე მაგია, იმიტომ რომ რაზედაც ვფიქრობთ, იქ ვიმყოფებით, იმის ირგვლივ ვდრიალებთ. ვიზედაც ვფიქრობთ, იმის გვერდით ვართ. Ეს არის ბუნების დაუწერელი კანონი. Ტელეპატიურად ასეთნაირად ჩვენ გვზავნით ერთმანეთთან ენერგიებს და ინფორმაციას. ხო ქონიათ თქვენ შემთხვევა? მარტო ჩემთან ხომ არ არის ესეთი რაღაცა, რომ გავიფიქრებ პიროვნებაზე, მირეკავს ამ დროს. Davhedav, isari. Albat când conia ta se tișim tuhova, ho? A isari ubro, pikrebi, pikrebi trudeba, Adamias. Isaris amu uxneli. Deda mitis meorem haris și liba icrusnos pirovne pam tkveni pikrebi da gatmogirekot. Ai berit messengeris, ai pitan ravici. Tagi kaushildet, mokzerot. Isari amu uxnobi, hauhno. A isetia, samparos dauts erelik anonebi. Sauts reba es, ola peri. Da, მე ვფიქრობ, რომ ადამიანის ფიქრების უკვე არის ერთგვარი მაგია. Ამიტომ ეცადეთ, რომ ყოველთვის კარგი ფიქრები გაუგზავნოთ ერთმანეთს. Ცუც ნუსურებთ ერთმანეთს, რატომ იცით? Ბუმერანგის პრინციპი, ბუმერანგის ტექნიკა. ბუმერანგის აი ეს დაუწერელი კანონიც მოქმედებს. Რასაც ვუსურებთ სხვას, ის გვემართება ჩვენ. Ხომ გესმით? Აი ეს არ დაგავიწყდეთ. Როცა სხვისკენ რაღაცა შეურაცხყოფილ სიტყვას გაისურვით, ის აუცილებლად თქვენ დაგებრუნდებათ შეიძლება ვიღაცისგან და ძალიან გემწაროთ, ძალიან გატკინოთ გული. Ამიტომ ყოველთვის ეცადეთ, რომ მოეფერეთ ერთმანეთს, მიუტევეთ, მოეფერეთ, ჩაეხუტეთ, ჩაიკარეთ გულში. Სიყვარული არის ღვთიური ენერგია, რომელიც ყველა ბოროტებას აღემატება. Სიყვარული იცით რა არის? Აი ეს ღვთიური ენერგია არ ჩანს, თავისთვის მუშაობს, მაგრამ ძალიან ძლიერია. ჩანს ნეგატივი, ჩანს ცუდი რაღაცები. პირდაპირ როგორც აი გულში ხანჯალი, აი ისეთი ტკივილის მომტანია, ხო, აი ცუდი რაღაც ბოროტი სიტყვა. მაგრამ ეს სიკეთე თავისთვის მუშაობს, თავისთვის. Მაგრამ ძალიან ძლიერი ენერგიაა, სიყვარულის ენერგია. Ხო, სად ვართ ახლა ჩვენ? Აბა ვნახოთ, ხო, ეს პიროვნება დგავს ნაბიჯებს ძალიან ქმერით უნარიანს, ძალიან აქტიურს. მიზანდასახულობა ჩანს მისი. Და ვნახოთ აბა თქვენი შეხვედრა. Თქვენ ვიღაცა მიირეკავს და ვერ ვუპასუხებ, ახლა ვიდეოს ვწერ. Ვნახოთ მერე გადავურეკა. Ეხლა ვნახოთ თქვენი შეხვედრა და საუბარი აი ამ თემაზე. Ნახოთ აბა. Ნახოთ თქვენი შეხვედრა და საუბარი ამ თემაზე. თქვენი შეხვედრა და საუბარი ამ თემაზე. ეს ადამიანი არის თქვენი ცხოვრების მეგზური. Ეს ადამიანი არის თქვენი ცხოვრების შემომქმედი. Მასზეა დამოკიდებული თქვენი მომავალი, ჩემოკარგო, ეს არის ერთგვარი პერსპექტივა. Მინდა რაღაცნაირად დაფიქრდეთ. Იმიტომ თქვენ აქ ვერაცნობიერებთ, მე მგონი ვინ არის თქვენს გვერდით, ხო? იმიტომ რომ აი აქაც ესე ჩანხართ. თქვენ ჩანხართ როგორც დასასერიოზულებული, ნუ დასასერიოზულებელი და შეუმდგარი პიროვნება, რომელიც დაფრინავს, ნუ რაღაცნაირად ხედავს ადამიანებში მარტო ფლირტს და სხვას არაფერს.
Upro seriozul hrma gznobebs is vertsudeba. Tkvenze maqs saubare kalbatono tkvenze. Seriozul gznobebs vertsudebit. Ver aghikvamt jer sulierebis ganvitarebis imdonezi arkhart rom tkven anda sheileba itsit ra aris dakompleksebuli khart sheileba tsarsulis ragatsa uarqopiti movlenebisgan. Შეიძლება თქვენ ცხოვრებაში რაღაცა მომხდარა ისეთი, რამაც გული გატკინათ და ნდობა გაქვთ დაკარგული ადამიანების მიმართ. ეს პიროვნება თქვენზეა შეყვარებული. ეს პიროვნება თქვენზე თქვენთვის მოქრის, ასე ვთქვათ, რომ რაღაცა შემოგთავაზოთ, რაღაცა კარგი ამბავი. ეს ამ პიროვნებისთვის თქვენ უძვირფასესი ხართ, როგორც იმპერატორი ქალი, ისე ჩანხართ. ეს პიროვნება არის თქვენ ცხოვრებაში, როგორც შემომქმედი, თქვენი დარჩენილი წლების, რამდენ ხანსაც იცოცხლებთ, 90 წელი, 100 წელი თუ რა არის, ეს ამ პიროვნებას უნდა თქვენთან ოფნა თქვენს გვერდით და აი ეს უნდა გააცნობიეროთ, ჩემო კარგო რა. გლიშიშით ცხვარი არავის არ გაუწყვეტია. ასე რომ დაფიქრდით. არც იჩქაროთ, იმიტომ რომ ეს არის მაინც ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა. გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყველაზე ასრულდება. ამიტომ თქვენ თვითონ ჭკვიანურად აი ჩაუღრმავდით ამ ურთიერთობას, ჩაუღრმავდით მის გრძნობებს, რას ფიქრობს, რა უნდა, რას ურს, ნამდვილად ჭეშმარიტია მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აი ესე. გონიერება არის საჭირო ყველაფერში, ყველაფერში შემოკარგება. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის. ეს იყო საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ ასე თემაზე. მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. აი ასეთი დამოკიდებულება აქვს თქვენს მიმართ, რასაც ბოლომდე თქვენ ვერ ხვდებით და ვერ კითხულობთ მის აზრებს. აი ესე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიქი უნიშნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, როგორც მადლიერების გამოხატვის აი ესეთი მანერა, ასე ვთქვათ, რომ დალაიქებ და ეს უკვე არის მადლობის გამოხატვა. ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკე დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.